მუსიკა, რომელიც პულს გიჩქარებს. არითმია. ანა ნაგერვაძე რადიოვიზიისთვის. იხილე, ისმინე, გაიზიარე. მოგესალმებით რადიოვიზია, მივესალმები თქვენს მსმენელს და მაყურებელს. მე ვარ გიო ბერიძე, პროფესიით მეზღვაური, უკვე ექსმეზღვაური და ვარ აჭარის ტელევიზიის ვიდეო ოპერატორი. ვფიქრობ, რაც არ უნდა პროფესია ამერჩია, ალბათ ის გარემოება, რომ კარგი მუსიკის მოსმენა მიყვარს, ყველგან გამყვებოდა და ამ საქმესთან დაკავშირებით ორმაგად საპასუხისგებლოა ჩემთვის ის, რომ ვარ ოპერატორი და ვარ იმ გადაცემის ოპერატორი, რომელშიც მუსიკა ძალიან ბევრი დიდი დოზით არის ნაჩვენები. ანუ გულისხმობ გადაცემა ეთნოფორს. Ну, ბიძი იყო საწყისი, თუმცა დღესაც იგივე სიამოვნებით ვისმენ მათ მუსიკას. თუმცა უფრო მრავალფეროვანი კუთხე შეიძინა ჩემი მუსიკალური ჯგუფების ჩამონათვალმა და შემიძლია ვუსმინო ბევრ მუსიკალურ მიმდინარეობას. სხვადასხვა მუსიკა შეიძლება მოისმინო ადამიანმა, დილით ეს არის ამინდიდან გამომდინარე. კიდევ გამომრიგდები და საკუთარი განწყობიდან გამომდინარე, ხასიათიდან გამომდინარე. მაყურებელს ურჩევდი 70-იანი წლების ძალიან კარგ შემსრულებლებს, დუეტს, საიმონს და გარფანკელს. The Sound of Silence. Hello darkness my old friend, I've come to talk with you again, because a vision softly creeping left its seeds while I was